ესკლევაც ძობს პასუხი გასცეს. საერთოდ რატომ უნდა ფიქრობდეთ, რატომ უნდა გვაინტერესებდეთ ეს კონსერვატორული უთანასწორობა? რა არის ინდიკატორი ცხოვრებისეული წარმატების საქართველოში? ერთ განათლება, პროფესიული წარმატება თუ სხვა? რა მნიშვნელობა ჰქონდა საგანმანათლებლო, გაფართოებას და საქართველოს გასული დიდი პერიოდის განმავლობაში, დაახლოებით 100 წლის განმავლობაში და რა კავშირი აქვს ამას დღევანდელ თანასწორობაში, ქვეყანაში არსებულ თანასწორობაში? ასევე როგორ სოციალური წარმომავლობა თუ როგორ უკავშირდება თანასწორობას? პარადოქსული მდგომარეობა განათლების სხვადასხვა დარგების შერჩევასა და ამ დარგების ეფექტზე სამუშაო ბაზარზე წარმატებაზე, ამასაც შევხები. და ბოლოს, ბოლოს შეკითხვა, ის ასევე ხები გეოგრაფიულ თანასწორობას და ოჯახურ მდგომარეობას, კერძოდ განსაკუთრებით დაზმათა რაოდენობის და კომპოზიციის გავლენას ცხოვრებისეულ წარმატებას. შეესაბამება ყველა კითხვაზე მეტნაკლებად პასუხი გავცემ. დავიწყოთ იქიდან, თუ რა თქმა უნდა გვაინტერესებს რატიფიკაცია კონსტრუირებული. ანუ თეორიები სოციალური რატიფიკაციის განსხვავებენ ორ ფაქტორთა ჯგუფს, რომლებიც გავლენას ახდენენ ცხოვრებისეულ შედეგებზე. პირველი კონსტრუირებული, ანუ მოცემული, რაც უკვე აღნიშნე, რაც არ იცვლება, ეს არის სქესი, ეს არის დაბადების ადგილი, ოჯახის სოციალური ეკონომიკური სტატუსი, გეოგრაფიული მდებარეობა და სხვა. და მეორე, ეს არის თვითონ ადამიანთა უნარები, მათი ნიჭი, მათი მოდუნება, თუ ეს როგორ ახდენს გავლენას საბოლოო შედეგებზე ცხოვრებაში. დომინაცია კონსტრუირების მოპოვებასთან შედარებით დიდი სოციალური პრობლემაა, ალბათ არა ზუსტად. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს კონსტრუირება არ ხდება მისი არჩევა და შეიძლება ამისად არც დამსახურება და შეიძლება ამისად არც სამართლიანი არ შეიძლება იყოს. ასევე იკარგება დიდი ტალანტები, რომელიც ვერ ახერხებენ მიაღწიონ მაღალი დონის განათლებას და შემდეგ პროფესიულ წარმატებას. მოკლედ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. სამ საქართველოს უშუალოდ შევხედოთ, ეს არის კავშირი შობლის სოციალურ-ეკონომიკურ სტატუსთან და შვილის სოციალურ-ეკონომიკურ სტატუსთან, სტატუს შორის გარდამავალი ქვეყნების, დაახლოებით 20-მდე ქვეყანაა და ამ ქვეყანათა ამ ჯგუფში საქართველო ყველაზე მაღალია. ანუ ასოციაცია შვილის და მშობლის სტატუს შორის ყველაზე მაღალია ამ გრაფიკის მიხედვით და ეს არის 2008 წლის მონაცემები. ანუ ეს ისეაც პრობლემაა სტრატიფიკაცია, მაგრამ ამ სტრატიფიკაციაში შიგნით უკვე ეს არის მოპოვებული თუ კონსტრუირებული, ეს უკვე მეორე შეკითხვაა. კარგი, სანამ გადავიდოდეთ თუ უშუალოდ კვლევაზე, საინტერესოა თუ ცხოვრებისეული შესაძლებლობები როგორ განსაზღვრა საქართველოში და რა უფრო ხელსაყრელი და მოხერხებული მაჩვენებლებია ამისთვის. ერთ-ერთი დეფინიციის მიხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის ადამიანთა შანსი, შესაძლებლობა ჰქონდეთ წვდომა, შეზღუდული, მაგრამ სასურველი რესურსებისადმი საზოგადოებაში. ვებერის მიხედვით, ვებერისეული მიდგომის მიხედვით, ჯგუფებს უთანასწორობა, ცხოვრებისეული შესაძლებლობები შეიძლება დავყოთ, შეიძლება მიმართოთ ჯგუფებს რაღაცა მახასიათებლების მიხედვით დაყოფილ ჯგუფებს, რომელსაც გააჩნიათ ერთი და იგივე შანსი ცხოვრებაში წარმატების მიღწევისა, შეიძლება ჩაითვალოს ანალიზის ერთეულად. და ორი ასეთი კომპონენტი, რომელსაც მე ვიყენებ, არის განათლება და პროფესია. მთავარი ჩვენ მახასიათებელი ამ ორის სხვა ცხოვრებისეულ შესაძლებლობებს, სხვა კეთილდღეობის მაჩვენებლებთან შედარებით, ის არის, რომ განათლება დაახლოებით 25 წლის ასაკში, მიღწევის ასაკში უკვე წყდება და არ იცვლება. ანუ არც მაღალ მიდის და არც დაბალ. დაახლოებით ეს ეხება პროფესიასაც, თუმცა უფრო ვადა უფრო გაწელილია.
რადგენია რომ 30 წლის ასაკში რაც ადამიანი რა პროფესიას მიაღწევს ცხოვრების განმავლობაში მეტნაკლებად ამ პროფესიაზე შეჩერდება და თუ ავიგებთ შემოსავლეს მაშინ აქ უკვე მდგომარეობა არ არის ეგეთი გამოყოფილი ანუ ცხოვრების განმავლობაში შემოსავლები იცვლება ამიტომ მოხერხებული ამ ორი მაჩვენებლის გამოყენება ძელადიან ტენდენციების ასაკისთვის კარგი ეს არის უბრალოდ აღწერილი სტატისტიკა თუ აქვს თუ არ გავლენა განათლებას და პროფესიას ცხოვრებისეულ შეხედულებებზე და რამოდენიმე მაჩვენებელი აღებული არის თუ არა დასაქმებული ადამიანი ვისაც აქვს უმაღლესი განათლება ეს განათლებისა და პროფესიების საერთაშორისო სტანდარტული კლასიფიკაცია და ისეთ 5-6 იგულისხმება უმაღლესი განათლება პროფესიული განათლება და დაწყებითი განათლება. ესე იგი პროფესიული ჯგუფებია, სადაც ყველაზე წარმატებული, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ისკო პირველი და ისკო მეორე. ისკო პირველში შედიან უმაღლესი თანამდებობის პირები, კანონმდებლები და ზოგადი მენეჯერები. ეს არის ყველაზე მაღალი სტატუსი. და შემდეგ მეორე ჯგუფი პროფესიონალ სპეციალისტები, ეგრე თარგმნი ჩვენი სტატისტიკის დეპარტამენტი ამ ჯგუფს. თამაში შედიან ექიმები, მასწავლებლები და ასე შემდეგ, პროფესიონალები. ამაჩვენებლებს მიხედვით ძალიან შეიძლება ვთქვათ, რომ ის პირველი და ორი და უმაღლესი განათლება სხვა ჯგუფებთან შედარებით გაცილებით უპირატესი პოზიციაში არის. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვთქვათ, რომ მასწავლებლებს დაუშვათ შემოსავლები არ აქვს და მასწავლებლები არიან ის მეორის შემადგენლობაში მაგალითად შემოსავლები არ აქვს სხვა ჯგუფებთან შედარებით მათი შეფარდებითი სტატუსი უფრო მაღალია. ანუ ეს ასაბუთებს რომ უმაღლესი განათლების და ისკო ეფი ორი შერჩევა როგორც დამოუკიდებელი ცვლადი გულში არის რელევანტური. ანუ პირველ შეკითხვა, როგორ უკავშირდება კონსტრუირებული ფაქტორები უმაღლესი განათლების მიღების შესაძლებლობას? ეს არის პირდაპირი ეფექტი კონსტრუირებული ფაქტორებისა უმაღლესი განათლებაზე და მეორე შეკითხვა კლევის, როგორ უკავშირდება კონსტრუირებული ფაქტორები პრესტიჟული სამუშაო ძალის მოპოვებას ბაზარზე. ამ შემთხვევაში პირდაპირი და არაპირდაპირი ეფექტების ნახვა ხდება. აი, კვლევა იყენებს საერთოდ ოჯახური ურთიერთობები და თაობათა ურთიერთდამოკიდებულების კვლევა 2006 წელს ჩატარებული გაერთიანებული ერების ეკონომიკური კომისია ევროპისათვის კურსები ასე შეხება, მენჩევიც დაგვერდა ჩატარდა. და მონაცემები, კითხვები, რომელსაც მე ვიყენებ, ეკუთვნება რეტროსპექტულ მიმოხილვას. ანუ ადამიანებს ეკითხებიან თუ რა არის მათი მშობლების სტატუსი, ან მშობლების განათლება, საცხოვრობენ 15 წლის ასაკში და ასე შემდეგ. შესაძლებელია შეცდომის არსებობა, თუმცა ახალ დეტალებში არ წავალ, მაგრამ მაინც დასაშვებია შედეგების რელევანტურობა, რელევანტურად ჩათვლა. დამოკიდებული ცვლადები კიდევ ერთ უმაღლესი განათლება და პრესტიჟული სამუშაო ძალის პრესტიჟული პროფესიის მოპოვება. მეთოდი წრფივი ალბათობის მოდელი, რაც შეიძლება ცოტა რთულად შეერს, მაგრამ რეალობაში ძალიან მაგრია და შეიძლება დაგიხსნათ. კარგი, ეს არის ის აღწერითი სტატისტიკა. 100 წლის განმავლობაში როგორც ვიცნობთ განათლების დონე საქართველოში. როგორც ხედავთ, სადღაც 40 წლამდე დაწებითი ან განათლების არ ქონდა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი. შემდეგ წამოიწია განათლება მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და 90-იანებში. ანუ ეს თარიღები ასახავს დაბადებას თაობების. ანუ თუ ახლა განვიხილოთ ამ 50-55-მდე ამ პერიოდს არ ეხება, ეხება 20 წლის შემდეგ, ანუ 65, 66 და 70 წელს. ანუ ესენი ამ ბოლო თაობა, რაც აქ მოყვანილია,
orientat lepși rogori structurale, o care nu trebuie să... A nu zârta, o mă vreți că am trebuit să... Ես աղզայի ստատիստիկա, ակ մոցենում է խոյլա ծելի ատացրած ոզտայեպսիտան, սա ոտխմոցտա ոտխանդ է թուարսելի, խովլ ծելս դապտեպուլի ադամիանեպիս դամատին շոպլեպի ստատոսի շորիս կորելացիը. Անու ես վիճենեպս, դա սկեսիս մի հետիտ, վիճենեպս դուրակաշի երսեպով դա ոզտարդյան ծլեպշի դապտեպուլթա շորիս, դա հողու պերիոչի, սրտարի, զովետըց, ես էր գանատլեպիս մի հետիտ, ռեսպոտերիս Հաղաց տենդենցև իպետ է պակ մեր որեմ սոպրիոմից է թեքտի շեն է պակամովոտ, շեն է գոտխումս դա աթիան էրի, մագրամ, կանոցերից մխել ու պրոսեր դա այս միշնովանի, մագրամ, առակ ռոպեսի էրից միխելի, սա ինտերսուան Բայլ ակ է անաշի, լսարկով արը կամունակրիսի, դա այս սարիքցն է բաս խոտացխով պակտորի թեորի ուծ է ագատավով, սարկովով ժամոդին մի է գրեղ ախսելով սամսնդակաշի էպիտ, որ ետա սեպշի ռոսատիս մի են շատարեպուլի, որոն արմուշոպամ, ձելովիան պերիոչի կամբրնած արմատեպածը։ Հիպոտենց արիսրոմ շոպլիս կանատրեպածը, շոպլիս պրոպեսի է կամեն սախտենց շույլիս կանատրեպածը, դա տրոյիս է պեկրիսյատ Հոտը գամանվայր սրովեստրով նախոտ ռայտեկտի գոակս, այբուլի է թավովատա, թավովատ մաչանդը բյաշեպանելի, ոստա էրսի ծլիտան, ոտխոնսը խուտ ծլանդը, թորմետի խուտ ծլիանի մաչանդել, դամի մաչանդել, դուղ տեպա ինգեցուրը։ Սերպիվի ալբատովիս մոդելը բյուախսեն է, այս արիտը ձալեն մարդի եսակմելի է, այս սիպրեպի ոլ այս սիպրի գիչոյումս պրոցենց, վարսկալի գիչոյումը ստատիսիկոր նիշնովումպաս ձրգիս ոզտացխամելի պրոցենտի շույլի սալբաթովաս մի իխոս ումաղվեց կայնդրելը։ Նա այս զոգատի եպեկտի է կոյլը թավովիստիս ոզտայեքսից լնդրսկովուլի է ոտխոնձախությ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  Շենտեք ուպետ ռոտը կանումայց սրել, անու, թու ես մաչվենը բերբ իրավի ստատիստիկորիս նիշնովանի, անու, թավովիս դա ագոմալովիս ինտերակցի է, թու նիշնովանի է, թու ասպարույ ապս, դա պլյուսի նիշանի նիշնասրում Սամոզդախութ զրդարի մերտնշնովումնա կանշլեպիս մի հետիտ։ Մե որ է հիպոտեզա այս սոցիալ ծանմոմ իստա պրոպեսիս կավշիրի։
და ახაც დეტალებში არ წავალ, მაგრამ მნიშვნელოვანი კავშირი გვეთება ასევე დანგრებულ ქვეყნებში, რომელიც ბოლო ხანში მცირდება. თუმცა რაღაც ეფექტი მაინც არსებობს. საქართველოში ის არც მე არ ვიცი, ბევრი კრევა, თუმცა რაღაცებია ჩვენ, რომ კავშირი არის განხილვაში, მაგრამ დროთა განმავლობაში როგორ ცლებოდა ეს, ეგეთ რაღაც არის, ენის შემა არსებობს ეს. ანუ იგივე დაახლოებით. წარმომავლობა გავანასახდენს განათლებაზე, განათლება გავანასახდენს პროფესიაზე, მაგრამ წარმომავლობა გავანასახდენს პირდაპირ პროფესიაზე, განათლების გარეშე, განათლების კონტექსტში. და დროს განმავლობაში ეფექტიც ვეცხებოდა. დაახლოებით იგივე მეთოდია, კაც ესე დამოუკიდებელი ცვლადები, ეგეც თაობები და ინტერაქცია თაობებსა და წარმომავლობას შორის. აქაც იკვეთება შრომების როლი და მთავარია ეს არის რესპონდენტთა თავისი განათლების გავლენა მათ პროფესიულ წარმატებას. რა თქმა უნდა, განათლება უკავშირდება პროფესიას, ვისაც უმაღლესი განათლება აქვს, ალბათ მეტი ალბათობით მოხდება პრესტიჟულ სამსახურებში. და ეს არც არ გასაგები. თავი მაჩემბელი არის ის, რომ განათლების წილი მნიშვნელობა პროფესიულ წარმატებაში მცირდებოდა და მცირდება 2016-ის მაღლა დაბადებულთა შორის. ადრე განათლება საკუთარ განათლების მიღება ბრალდირი იყო ერთი მხრივ და მიღებული განათლება განაპირობებდა წარმატებას. ახლა განათლების მიღება რთულია და მიღებული განათლება არც არ განაპირობებს ამ შედეგების შესაბამისად. ერთი კიდევ ერთი მიმართულება პროფესიების არჩევის მიხედვით არსებობს კოლეგები, რომელიც საფუძვლებენ რომ სხვა ქვეყნებში რომ მაღალი სოციალური კლასის ოჯახები ირჩევენ მაღალ განათლებას არ ეხებათ კონკრეტულ რაღაც სპეციალობებს, რომელიც ყველაზე დიდი ალბათობით უზრუნველყოფა წარმატებას ცხოვრებაში. საქართველოში, აი, თავის ანგარიშს მიხედვით, განათლების ხარისხია ყველაზე მნიშვნელოვანი და ფორმალური განათლება. და შესაძლებელია სოციალური წარმოება განახლდეს არჩევაზე სპეციალობის. და არჩეული სპეციალობა მე განახლდეს უკვე პროფესიულ წარმატებას. აი, ეს 11 მიმართულების გამოყოფა შეიძლება ცოტა არასტანდარტული დაყოფა განახლდეს სპეციალობის, მაგრამ მაჩვენებლები ამის შეაზნებობას მასწავლებთ. აქაც ის კოდებია გამოყენებული, რომელიც არ უნდა ყოფილიყო, თუმცა რატომაც იყო. და ანუ ამ 11 მიმართულების მიხედვით ეს განასახდენს თუ არა. ამათი არჩევა განპირობებულია თუ არა სოციალური წარმომავლობით ერთი მხრივ და ამ არჩევის შემდეგ ეს განაპირობებს თუ არა წარმატება შემდეგში. ეს არის გრძელვადიანი ტენდენციები. ხა დეტალებში არ შევა რომელი სპეციალობები გამოიკვეთა, მაგრამ ფაქტია, რომ ისაც სადაც ვარსკვლავებია, ნიშნავს, რომ სტატისტიკურად მნიშვნელოვანია. ანუ მშობლების დამოკიდებულება სპეციალობის არჩევაზე იზრდებოდა 20-30 წლების შემდეგ, ყველაზე მაღალი ახლა ეს ბოლო თაობისთვის. განსაკუთრებით რომელია ესა? საარქიტექტორო და საინჟინრო სპეციალობები. ანუ ქვეიდან მეორე რაც არის ეს. და ასევე სოციალური მეცნიერებები და კიდე რაღაც, კიდე რამოდენიმე მიმართულება. ეს გვიჩვენებს მშობლების განხლების კავშირს არჩეულ სპეციალობას. მეორე გრაფი გვიჩვენებს არჩეული სპეციალობის გავლენას პროფესიულ წარმატებას. არქიპიელაგი ხდება თავიდან ეფექტი იყო ძალმაღალი, ან რაღაც კონკრეტული სპეციალობის არჩევა განაპირობებდა ის კონკრეტულში მოხვედრას. მაგრამ ბოლო პერიოდში ძალიან შემცირებული, ძალიან არა, მაგრამ შემცირებული. თუმცა ასევე სტატისტიკურად მნიშვნელოვანი ჰიპოთეზა მაიას კვლევას შეეხება და რაც მაია ვისაუბრა, რომ მდგომარეობა რეგიონებში დასახლებაში განასახდენს წარმატებაზე, კარგად გადავხედავ, მაგრამ მაიას დასკვნა არის, რომ განათლება განასახდენს განასახდენს პროფესიას, მაგრამ ჩვენ არ წარმოვახდენს თუ არა გავლენას
გავლენას იმას პროფესიულ წარმატებაზე. Და ჩემი ჰიპოთეზა არის რომ ახდენს გავლენას პირდაპირ გავლენას განათლების ეფექტის მიღმა. Ამ შემთხვევაში გამოვლენებულია რას მაიას ეს არ ქონდა რეგიონული სხვაობა და შეყვანილია მოდელებში როგორც დამოუკიდებელ სხვადებს შედარებულია თბილისთან. Და ეს არის ძალიან პერიოდი, პერიოდში ცვლება. ეს არის პირველი უმაღლესი განათლების მიღების დამოკიდებულება რეგიონებთან და ეს პროფესიული წარმატების დამოკიდებულება რეგიონებში წარმოშობას. ნიშნავენი არა ახლანდელი ცხოვრების ადგილი, არამედ მაშინ, როდესაც ეს რეზულტატებიდან 15 წელს. ანუ ეს ეფექტი უფრო წმინდა ეფექტს გვაჩვენებს, ვიდრე ახლანდელი. იმიტომ რომ შეიძლება როგორც დაიბადა რაჭაში და ახალ ცხოვრს თბილისში. ახლანდელი, ანუ ნიშნავენია რომ ადრე იყოს 15 წელს ასაკში. და იმიტომაც არის კონსტრუირებადი რომ ადამიანები 15 წელს ასაკში არ წვეტავენ საფიცხოვან. და ამიტომ ეს უფრო ჩემბლეოს მიესადაგებს. რაც ახსენდა ეთნიკურობა. სამი რეგიონი მაია ძალიან კაი კვლევა ერთი ნაკლი აქვს ჩემი აზრით რომ ვერ აკონტროლებს სოციალურ წარმომავლობას ანუ იმ მონაცემებს რომელსაც იყენებს არ შედის მშობლის სოციალურ ეკონომიკურ სტატუსზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც წინაპრებიდან გამოჩნდა მაგრამ აქ ბოლო თაობისთვის სამაც სამ რეგიონში ცხოვრება ახდენს რაღაც სტატისტიკურად ნეგატიურ გავლენას სოციალურ წარმომავლობას და არ გაგიკვირდება თავად რომ 3-დან 2 რეგიონი არის ქვემო ქართლი და ჯავახეთი. სადაც შენარჩუნა ანუ ეთნიკური შეკითხვა და ის ეგარი ამბობთ მის პასუხი. ანუ წმინდა ეფექტი გარკვეულ გამოურიცხო სოციალურ წარმომავლობა შენარჩუნებულია. და ჩემსაც გასაკვირი იყო საერთოდ რეგიონული სხვაობა ცირდება თორემ გამოვლობაში. მაგრამ ერთი ახსნაა რომ ადამიანები ანუ ამ რეგიონებში დასახლებულები არიან ის ადამიანები, ვისაც განათლების დონე არ არის შეცოდ ნაკლები იყოს და პროფესიული სტატუსი უფრო ნაკლები. ანუ მასო გავაკონტროლებ მე ეფექტი მაინც და მაინც დიდი არ არის. და ბოლო ჰიპოთეზა. არსებობს ლევები, რომელიც საჩვენებენ ეს ეს კონსტრუირებული ფაქტორი იმის გამო ოჯახური მდგომარეობა ბავშვობაში 15 წლის ასაკამდე, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ახდენთ გავლენას ჩვენ მშობლების მათთან ურთიერთობაზე, მათ შორის ურთიერთობაზე, ვერ ახდენთ გავლენას დაძმათა რაოდენობაზე და მათ სქეზე. ანუ თუ ეს ეფექტი განასახნათ ჩვენ შემდგომ წარმატებაზე, მაშინ ეს კონსტრუირებულია. და არსებობს თეორია, რესურსების გამფენის თეორია, რომლის მიხედვითაც რაც უფრო ბევრი დაძმა ოჯახში, მით ნაკლები წილი რესურსებს ხდება ერთ ძმას არ დას და შეიძლება ეს ნაკლებად უზრუნველ წარმატებას. ასევე ძმათა პოლის ვალდებულება ეგეთ რაღაცაც არსებობს, რაც რომლის მიხედვითაც ძმების ყოლა უარესია ცხოვრების ერთ წარმატებისთვის. აი ეს ჰიპოთეზა, ნახოთ რა ხდება. იმისაც რომ გავაკეთე შედეგები, აქ მოცემულია ყველა კომბინაცია და დისა და ძმის რა შეიძლებაელი. ანუ ეს არის დამოუკიდებელი სხვადები. 0 ძმის ყოლა, 1 დის ყოლა, 2 დის ყოლა, 3 ასამზე მეტი დის ყოლა, ეს არის 4 კომბინაცია, შემდეგი 4 კომბინაცია, 1 ძმა, 1 და 2 და ასე შემდეგ. ეს არის 16 კომბინაცია. შეიძლება უფრო მეტი გამოკეთება, 3 ცალკე გამოიყოს და 4 და 16 ცალკე, მაგრამ მე სტატისტიკური მნიშვნელობა იკარგება, მაგრამ მოანცემ მიწამ. მაინც 150,000 დაკვირვება ქონდა მე 10,000. ეს არის შედეგები დაძმათა გავლენისა წარმატებას. ეს ანუ განათლება და პროფესია ერთად არის მოცემული. ამ გრაფიკში, ამ ცხრებში, ისე როგორც ყველა დანარჩენ ცხრებში, პროფესიულ წარმატებებს გაზომის დროს რესპონდენტის განათლება გაკონტროლებულია. პირველი ეფექტი რაც შეიძლება ვთქვათ, რომ დაძმათა რაოდენობის ზრდა ამცირებს განათლების და პროფესიის მოპოვების შესაძლებლობას ბოლო თაობისთვის. და მეორე ალბათ რომ ეს ეფექტი იზრდებოდა
გასული თაობების განმავლობაში და განსაკუთრებულ 90-იანებში გამზადდა. რაც ბევრ ამას უკავშირდება ალბათ. და ეს და ძმათა კომპოზიციას რა შეეხება ეს ჰიპოთეზა დასტურდება ჩემი აზრით. ეს ვიჩვენებს სამი ძმის ყოლის გავლენას, სამი ან მეტი ძმის ყოლის გავლენას განათლებაზე და პროფესიაზე. 34-34% თუ სამი ძმა. ვიღაცა წავს სამი ძმა და ერთი და. -23% პროფესიულ განათლებაზე სამი ძმისა და ორი სამი ძმის და ორი ძმის ყოლის შემთხვევაში. ანუ ეს ეფექტები წეს შედარებადი უნდა იყოს. აი სამი ძმის ყოლის ეფექტის. ანუ იგივე რაღაც სამი და სამი ძმა. ერთ შემთხვევაში ნიშნავენ, მეორე შემთხვევაში არ არის ნიშნავენ. ჰიპოთეზა ახლა დადასტურებული. ეს უბრალოდ შეჯამება. პირველი გავლენა იზრდება ნიშნავენია სოციალურ წარმოების განათლებაზე. პროფესიაზე ნიშნავენია იზრდება ბოლო პერიოდში. გეოგრაფიული სწავლა არ ვიცი რა. და ბოლოს რა იყო? ხო, დაძმების მნიშვნელობა მნიშვნელოვანია. ყველა მნიშვნელოვანი. ხო და სანამ აქ პოლი ისინი მქონდა რაღაც ინტერვენშენები რაღაც, თუმცა ეგ ჩემი მაინც დიდი ძლიერ მხარე არ არის, ეგ უბრალოდ ჩამოწერ. სანამ რაღაც ის ვიყონებთ ალბათ, აი ეს ხუთი ფაქტორი დიდწილად განაპირობებს თუ ვინ ხდებით საქართველოში და როგორ წარმატებას ვახცევ. და ჩვენზე არ არის დამოკიდებული ყველაფერი. მადლობა. დიდი მადლობა.